Developerული სექტორი იღბლიანებს შორისაა. Ერთ-ერთ ყველაზე მსხვილ დახმარებას სახელმწიფო ბიუჯეტიდან სწორედ ის მიიღებს. 494 მილიონიდან მხოლოდ იპოთეკური სესხების სუბსიდირებაზე 70 მილიონი ლარი დაიხარჯება. Არა და ბაზარი გაჯანსაღების ნიშნებს ისედაც აჩვენებს და სინამდვილეში ნაკლებ სავარაუდოა, რომ ფინანსური მხარდაჭერის გარეშეც ძალიან გაუჭირდებოდა. Მთავრობამ რატომღაც ასე არ ჩათვალა და ჯერ კიდევ პანდემიის გარიჟრაჟზე დახატა დეველოპერული სექტორისთვის სუპერ პესიმისტური სცენარი, რითაც 400 მილიონიანი საბიუჯეტო დახმარება გაამართლა. Ნუცა შუბაშვილმა გაარკვია, აღდგებოდა თუ არა უძრავი ქონების ბაზარზე გაყიდვები მთავრობის ჩარევის და საბიუჯეტო სახსრების ხარჯვის გარეშეც. Ნუცა, რა შედეგები გვაქვს ამ დროისთვის, რამდენად საჭირო იყო რეალურად მთავრობის ჩარევა პანდემიის სახელით სამშენებლო სექტორში? Ანა, ის რომ სამშენებლო სექტორი ქვეყნის ეკონომიკის მნიშვნელოვანი კონტრიბუტორია, ამაზე ოფიციალური მონაცემები მოწმობს, კერძოდ თქვა პანდემიამდე 9% იყო მთლიან შიდა პროდუქტში ამ სექტორის წილი და დაახლოებით 120,000 ადამიანს ასაქმევდა. თუმცა იმასთან დაკავშირებით კვლავ არაერთი კითხვის ნიშანი არსებობს, საჭიროებდა თუ არა ეს დარგი რეალურად ამ მოცულობის დახმარებას და აღდგებოდა თუ არა მაგალითად სუბსიდირების პროგრამის გარეშეც სექტორი, დეველოპერული სექტორი. თუ კი გადავხედავთ მონაცემებს, მაგალითად TBC კაპიტალის მონაცემებით, დაახლოებით 36% არის მხოლოდ იმ სესხების მოცულობა, რომლებიც 6 ივლისიდან, ანუ ამ პროგრამის ამოქმედებიდან მოექცა ამ პროგრამაში და შესაბამისად ჩანს ის, რომ ამ სუბსიდირების პროგრამის გარეშეც უძრავ ქონებაზე ინტერესი მოსახლეობის მხრიდან და იპოთეკურ სესხებზე არის მზარდი. ბუნებრივია, კონკრეტულად არ შეგვიძლია ვთქვათ აი 2000 სესხიდან, რომელიც ამ პროგრამის დაწყებიდან 6 ივლისიდან გაიცა უკვე ამ პროგრამის ფარგლებში, კონკრეტულად რამდენმა ადამიანმა გადაწყვიტა და გადაწყვიტა თუ არა ამ სწორედ პროგრამის გამო. თუმცა ფაქტია, რომ ის რომ სხვა არაერთი და გაცილებით მეტი მოცულობის სესხი გაიცემა პროგრამის მიღმაც, იპოთეკურ სესხს გულისხმობ, პირდაპირ მიუთითებს იმაზე, რომ ინტერესი მოსახლეობის მხრიდან, როგორც ჩანს, პროგრამის მიღმაც არსებობს ამ ბაზართან მიმართებაში. ნუცა რომ შევადაროთ, პანდემიის შემდგომ, მოდი აპრილის თვეც რომ არავიღოთ, რომელიც ყველაზე რთული იყო ლოკდაუნის გამო, და შევადაროთ პანდემიამდე იპოთეკური სესხებით დაკრედიტება უძრავი ქონების ყიდვის შემთხვევაში და პანდემიის შემდეგ რეალურად რა სურათს მივიღებთ, რამდენად აღდგა ისედაც, თუ კი პანდემიის შემდეგ იპოთეკურმა სესხებამ მნიშვნელოვნად უნდა წაახალისოს გაყიდვები, მაშინ ძალიან მნიშვნელოვანი ზრდაც უნდა ჰქონდეს. თუმცა რამდენად გავს ერთმანეთს პანდემიამდელი და პანდემიის შემდგომი მონაცემები ბინების იპოთეკური სესხით გაყიდვების? თუ კი ავიღებთ მანდ მაგალითად ივნისის მონაცემებს, როდესაც პროგრამა ჯერ კიდევ დაწყებული არ იყო, ვნახავთ, რომ ივნისში დაახლოებით 2100 ბინა გაიყიდა მხოლოდ თბილისში, ეს კი მაისზე 2.5-ჯერ, მაისის მონაცემებს ორ-ნახევარჯერ აღემატება. პანდემიამდე პერიოდს თუ კი ავიღებთ, თებერვალში დაახლოებით 3000 ბინა გაიყიდა, ხოლო იანვარში 1500. ეს კი იმაზე მეტყველებს, რომ პროგრამამდეც ამ ბაზარზე აქტიურობა ნელ-ნელა გაჩნდა, მოსახლეობა დაინტერესდა, როდესაც დასრულდა საგანგებო მდგომარეობა და რიგი შეზღუდვები აი ამ ბინების ყიდვით და უძრავი ქონების ბაზრით. და საინტერესოა, რომ რეალურად შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ რეალური გავლენა ამ კრიზისის უძრავი ქონების ბაზარზე არ გვინახავს, რადგან იმ პერიოდში, როდესაც ყველაზე მეტად იყო ბინების გაყიდვები, მათ შორის თბილისის შემცირებული, ეს იყო ასევე მაისი, აპრილი და ამ თვეებში, როგორც ყველას გვახსოვს, იყო საგანგებო მდგომარეობა, ავტომობილებზე შეზღუდვებიც იყო და ის რეგისტრაციის ორგანო გავიგეთ რა ზარალი ნახა სექტორმა, იმიტომ რომ როგორც კი ლოკდაუნი მორჩა, დაიწყო სუბსიდირების პროგრამა და ამან რეალური სურათი მნიშვნელოვნად შეცვალა. შეიძლება ასე ითქვას და ამ პერიოდში იუსტიციის სახლიც კი იყო, სადაც თქვა შეიძლება ქონების რეგისტრაცია, უძრავი ქონების რეგისტრაცია, ესეც კი დახურული იყო და ფაქტობრივად ვერ ვიტყვით, აი კრიზისმა რა გავლენა მოახდინა ამ ბაზარზე. შესაბამისად, აი როგორც აღინიშნა, ჩანს, რომ ივნისში სანამ პროგრამა დაიწყებოდა, მაშინ გარკვეულწოდ ინტერესი აღდგა და გამოდის, რომ აი ეს ბაზარი ნელ-ნელა თავისით პრაქტიკულად ნაწილობრივ მაინც აღდგებოდა და ისმის კიდევ ერთხელ კითხვა, რატომ ვასუბსიდირებთ შედარებით მაღალ, საშუალო და განსაკუთრებით მაღალი შემოსავლის მქონე ადამიანებს, რომლებსაც თქო აქვთ საშუალება, რომ აიღონ იპოთეკური სესხი და ბინები იყიდონ იმის თქო სხვა გადასახადის გადამხდელების ხარჯზე და ამ გზით თქო ვაძლევთ დამატებით თანხა სამშენებლო სექტორს. კითხვები ჩდება, რატომ უნდა დაეხმაროს სახელმწიფო
ასეთი მასშტაბური კრიზისის დროს მისი ყველაზე შეძლებული ფენის წარმომადგენლებს, იმიტომ რომ ირიბად დაეხმაროს სამშენებლო და საფინანსო სექტორს. Ეს აბსოლუტურად აუხსნელია ჩემთვის. Მე მგონია, რომ ფასების კორექტირების ხარჯზე მიაღწევდა იგივე შედეგს ერთი მხრივ მოქალაქე, მას მოუწევდა ნაკლები თანხის გადახდა იმ უძრავ ქონებაში და ის ჩამოშლის რისკი სამშენებლო სექტორის შეიძლება დაღმოფრილიყო ასევე იმის ხარჯზე, რომ უფრო ეფექტიანად ეწარმოებინათ თავისი საქმიანობა სამშენებლო კომპანიებს. Რა იყო წვლილი მაგალითად აი ამ სუბსიდირების პროგრამის? რამდენ ადამიანს შეუქმნა მან სტიმული, რომ შეეძინა ბინა? ცოტა არ იყოს რთული გამოსარჩევია, იმიტომ რომ შეიძლება ამ პროგრამის გარეშე შეეძინათ ამ ადამიანებს ბინები. ასეთი ტიპის პროგრამებს შეიძლება ეს ნაკლოვანება ჰქონდეს, რომ მორალური თვალსაზრისით შეიძლება გაუმართლებლად ჩავთვალოთ, რომ მაგალითად დავასუბსიდიროთ ადამიანები, ვისაც უფრო მეტი შესაძლებლობა აქვს მაგალითად, რომ შეიძინოს ბინა, და დავასუბსიდიროთ სხვა ადამიანების ხარჯზე, რომლებიც ბიუჯეტში იხდიან თანხას და შეიძლება საკმაოდ მძიმე მდგომარეობა ჰქონდეს ამ კორონავირუსის პერიოდშიც. Ну, თავი დეველოპერების შეფასებაც მაინტერესებს. ბუნებრივია, ახლა ისინი არიწყვიან, რომ ცუდია სუბსიდირება, იმიტომ რომ ეს მათ წესგვილზე ასხამს წყალს, თუმცა რეალურად გრძელვადიან პერსპექტივაში შესაძლოა ეს მათთვისაც დამაზარალებელი იყოს იმ თვალსაზრისით, რომ რეალური ბაზრის, რეალურ მდგომარეობას ცვლის და საერთოდ გეზს უცვლის, ასე ვთქვათ, იმ რეალობას, რაც უნდა ყოფილიყო სამშენებლო სექტორის ბაზარზე. ანა, სხვათა შორის დეველოპერების ნაწილი იზიარებს იმ მოსაზრებას, რომ შეუძლებელია იმის განსაზღვრა რეალურად რამდენმა ადამიანმა გადაწყვიტა სწორედ სუბსიდირების პროგრამის საფუძველზე ეყიდა ბინები და პროგრამის ამ ეფექტის შეფასება პრაქტიკულად შეუძლებელია. თუმცა ისინი მაინც ამბობენ, რომ აი ამ პერიოდში, კრიზისის პერიოდში არ იყო ექსპერიმენტების დრო და მთავრობამ სწორი ნაბიჯი გადადგა სუბსიდირების პროგრამის საფუძველზე. ისიც აღსანიშნავია, რომ პრაქტიკულად ეფექტი თუ კი რაიმე შეიძლება ქონდეს ამ პროგრამას, ექნება ძირითადად დედაქალაქ და თბილისზე, რადგან ისეთი საკურორტო ადგილები, როგორც მაგალითად არის ბათუმი, გუდაური და ბაკურიანი ასე შემდეგ, ცოტა სხვა სეგმენტის უძრავი ქონება იქ, ძირითადად უცხოელებზე გათვლილი არის გაქირავების მიზნით და იქიდან გამომდინარე, რომ ტურიზმი ფაქტობრივად შეჩერებულია ახლა გაურკვეველი ვადით, ასე გამოდის, აი ამ სეგმენტზე ნაკლები გავლენა აქვს ამ პროგრამას. ჩვენ კონკრეტულ შემთხვევაში ეს არ ყოფილა რაღაც ისეთი და არც არის ესეთი გამრღვევი ეფექტის მქონე და ვერ ვიტყვით, რომ მაგალითად აი ამან მთლიანად პროცესების რეგენერაცია შეუწყო ხელი. თუმცა კიდევ ვიმეორებ, რომ გარკვეული ნაწილი სტიმულირება გააკეთა, ვიღაცებს აფიქრებინა ის, რომ ეყიდათ დღეს ქონება და ეს დღევანდელ კრიზის სიტუაციაში რა დროსაც გაყიდვები არის მკვეთრად შემცირებული ზოგადად ბაზარზე. ყველა ესეთი კლიენტი, რომელიც რაღაცამ წაახალისა, რა თქმა უნდა აი ეს რაღაცა და ამ შემთხვევაში ეს სუბსიდირება ის პროგრამა არის კარგი ამ მიმართულებით. პროგრამის დანიშნულება არის ამ შემთხვევაში ეკონომიკის სტიმულირება, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანია იმ განწყობების და მოლოდინების შექმნა, რომ აქ ყველაფერი რიგზეა და სახელმწიფო, ვთქვათ, ყურადღებას აქცევს ამ სექტორს და ეს მოლოდინებიც გააჩინა ამ ყველაფერმა და თუნდაც ის სხვა სესხების გაცემაც ამის დამსახურებაა, რომ უკვე მოლოდინი აქვთ იმის, რომ სტაბილურია ეს ბაზარი. და ნუცა ჩვენ საუბრის ბოლოს რომ შევაჯამოთ, რეალურად დაუბრუნდეთ ისე მთავარ კითხვას, რა დასკვნის გაკეთება შეგვიძლია, გვჭირდებოდა თუ არა არამხოლოდ სუბსიდირების სახით ზოგადად სამშენებლო სექტორისთვის 434 მილიონის გამოყოფა ბიუჯეტიდან. ანა, საინტერესოა, რომ თავად დეველოპერული სექტორის ნაწილი ამბობს, რომ აუცილებელია უკვე დაანონსებულ შეღავათებთან და მხარდაჭერის მექანიზმებთან ერთად ამუშავდეს საგადასახადო შეღავათები სექტორისთვის. ეს კი იმაზე მიუთითებს, რომ შესაძლოა მართლაც მართებული ყოფილიყო საგადასახადო მიმართულებით გარკვეული შეღავათების გაკეთება და არა პირდაპირ ფულის მიცემა დეველოპერებისთვის და არა პირდაპირ სუბსიდირება და სხვა ტიპის შეღავათები, რადგან როგორც ჩანს, მათ რეალურად შესაძლოა რიგ კომპანიებს ეს ამ ტიპის შეღავათები უფრო ჭირდებოდა. ისიც აღსანიშნავია, რომ დაახლოებით 200 მილიონი მიღმა სუბსიდირების პროგრამისა დაიხარჯება ბინების გამოსყიდვის პროექტზე და მთლიანობაში, როგორც აღინიშნა, 430 მილიონს ლარს გადააჭარბებს დეველოპერული სექტორისთვის გაწეული დახმარება გადასახადების გადამხდელების სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯზე.
რაც ძალიან მსხვილთან ხა რეალურად თუ გავითვალისწინებთ COVID-19-თან ბრძოლის ბიუჯეტს. დიდი მადლობა ნუცა საინტერესო ანალიზისთვის. ნუცა შუბაშვილმა გაგვაცნო თუ რამდენად საჭირო იყო ცესხების სუბსიდირება და ზოგადად 494 მილიონი ლარის დახარჯვა სამშენებლო სექტორის პანდემიიდან გამოყვანაზე, თუმცა არც ის ვიცით პანდემიის შედეგად რა შედეგები დადგებოდა.